სიამოვნებით უერთდებით წიგნის საჯაროდ კითხვის მსოფლიო დღეს. მინდა გულწრფელად გაგიმხილოთ, რომ ჩემი შვილებისთვის წიგნების კითხვა ერთ-ერთი საყვარელი საქმეა და ვცდილობ ამისთვის ყოველთვის მოვიტოვო თუნდაც მცირე დრო. ამიტომ ჩემს ვიდეო რგოლში მივმართავ არა მხოლოდ უმცროს თაობას, არამედ მამებსაც. გირჩევთ, რომ თქვენს ჩაერთოთ ამ აქციაში და თუ აქამდე არ ქცეულა თქვენთვის საყვარელ საქმედ შვილებისთვის წიგნების კითხვა, დაიწყოთ დღეიდან. ბავშვებს კი მინდა შევთავაზო თანამედროვე ქართველი მწერლის ირმა მალაციძის სამშვენიეროს ლამაზმანები. წიგნი საოცარ ზღაპრულ სამყაროზე, სადაც ქალბატონები დღედაღამ საკუთარ გარეგნობასა და ჩაცმა დახურვაზე ზრუნავენ. ამის გამო მეფე ლოპრა მე-17 სასოწარკვეთილებაშია, თუმცა თავისი მრჩევლის ფეთხუმ დაბდურელის დახმარებით პრობლემას ჯადოსნური სარკეებით მოაგვარებს. ფეთხუმ დაბდურელი მაშინვე კარეტაში ჩახტა და გარეუბნისაკენ გაემგზავრა. როგორც იქნა მიაგნო ოსტატის სახლს. მოსასხამის კალთა სახეზე აიფარა უცებ, ვინმე არ მიცნოსო და ჩუმად შეიპარა. სარკეების ოსტატს, სახელად კესარეს, ვეზირის მოულოდნელი სტუმრობა ძალიან გაუკვირდა. მის უბატრუკ სახელოსნოში ასეთ დიდგვაროვან სტუმარს ჯერ ფეხი არასოდეს დაედგა და დაბნეულობისაგან ენაც კი დაება. თქვენო ისა უფეთხუმესობავ, უფ თქვენო უდიდებულესობავ, რა პე პო პუ პატივია. ასეთი სტუმრობა ჩემს სახელოსნოში რით გემსახუროთ? რა მოგართვათ? რას მიბრძანებთ? ფეთხუმ დაბდურელმა სახელოსნოს თვალი მოავლო და სარკეები შეათვალიერა. რას აღარ ნახავდით იქ? კედელზე ჩამოკიდებული უზარმაზარი სარკეებიდან დაწყებული სულ პატარა მოვარაყებულ ტარიანი სარკეებით დამთავრებული. ფეთხუმ დაბდურელი ერთდროულად თავის ათასობით ანარეკლს ხედავდა და ისე გაერთო ამ სანახაობით, ლამის დაავიწყდა რისთვის იყო მოსული. ხან ერთ სარკეში ჩაიხედებოდა, ხან მეორეში, ხან იმანჭებოდა, ხან იცინოდა. მოკლედ, ძალიან ხალისობდა. ბოლოს როგორც იქნა გაახსენდა თავისი სტუმრობის მიზეზი და კესარეს მიუბრუნდა. გავიგე, ჯადოსნური სარკეების დამზადება გისწავლია. დიახ, თქვენო უდიდებულესობავ, კი არ მისწავლია? გამოვიგონე. დიახ, დიახ. ასეთ საოცრებას ვერ სად ნახავთ? ვერც ერთ ქვეყანაში, ვერც ერთ ქალაქში, ვერც ერთ სახლში. საოცარია პირდაპირ. ასე მაშ რაში მდგომარეობს მისი განსაკუთრებულობა? აბა მაჩვენე, მაჩვენე, რას აკეთებს შენი სარკე? რას აკეთებს? არც არაფერს, გაეცინა კესარეს. კი არ აკეთებს, აჩვენებს. რა მნიშვნელობა აქვს აკეთებს, აჩვენებს? რას აჩვენებს? უკვე მოთმინებას კარგავდა ფეთხუმ დაბდურელი. კესარემ კვირცხლად წამოხტა და მეორე ოთახში გამავალი კარი ჭრიალით გააღო. აბა, მობრძანდით. არა, არა, ჯერ ნუ მობრძანდებით. თქვენმა უფეთფუთ უდიდებულესობამ ჯერ ამ სარკეში ჩაიხედოს, მიუთით ამ ჩვეულებრივ სარკეზე, რომელიც იქვე კედელზე ეკიდა. ფეთხუმ დაბდურელმა კედლები შეათვალიერა. ახლა აბა რას ვაკეთებდი? ყველა სარკეში 1000 ჯერ მაინც ჩავიხედე, გაჯავრებით ჩაიბურტყუნა მან და ყველაში ჩემი მშვენიერი გამოსახულება დავინახე. და ზინა მან ისე დაგიმშვენდა ცხვირი, გულში ჩაიქირქილა კესარემ. მაგრამ რა თქმა უნდა, ხმამაღლა არ უთქვამს. იტყოდა და კარგი დღეც დაადგებოდა. მეორე ოთახში სტუმარს შეუძღვა. აბა ახლა აქ ჩაიხედეთ, მიუთითა მან ოთახის კუთხეში დადგმული სარკისკენ, რომელიც მოვარაყებულ ლამაზ ჩარჩოში იყო ჩასმული.
Petkhumi sarkes miuakhlovda da sarkes medidura chekheda. Utseb adgilze damdugrebuli vit chekhta. Es vina, es tkven. Shvidat miugo kesare. Me igriala Petkhum dabdurelma. Rogor tu me. Mi aseti tsarmosadegi. Sauketesot chatsmuli da ეს მათხოვარი ერთი ვართ როგორ მიბედავ დაცინვას ვიღაც საფრთხობელასავით გამოგიწვია და ახლა ჩემს წინ დგას როგორც ჩემი ანარეკლი მე შენ გიჩვენებ Petkhum დაბდურელმა ხელი იქვე მდგარს კამისკენ წაიღო და საწყალ კესარეს კარგი დღეც დაადგებოდა დროზე რომ არეშველა თავისთვის მოითმინეთ ახლა ვიაგიხსნით Sarkis ჯადოსნური თვისება სწორედ ამაში მდგომარეობს. Ლამას მახინჯა დაჩვენებს. მახინს კი პირიქით ალამაზებს. Petkhum დაბდურელს მომარჯვებულის კამი ხელში შეეყინა. Რაო? ძლივს ამოღირღა მან. დიახ, დიახ ბატონო, სწორედ ასია. ეს ხომ ჩვენი გადარჩენა შეზახა მან. კესარე ვერ მიხვდა რას გულისხმობდა ვეზირი. იდგა კუთხეში და თაგვივით განაბული მისჩერებოდა. დაბდურელი წამოხტა. შლაპას ხელი წამოვალო და ოსტატ სუბძანა. გაემზადე. მივდივართ. ჰა? მივდივართ? ვაიმე. სად მივდივართ? სად მოვდივართ? მაპატიმრებთ? რა დავაშავე? აყვირდა შეშინებული ოსტატი და ოთახში მოხვა სირბილს. აკეთეცა იკეთეცა ხან ერთ სარკეში ჩაიხედა ხან მეორეში რამდა გაფეთა გაბრაზდა ვეზირი მეფის კარზე უნდა წამოხვიდე მე მეფის კარზე მე რა მინდა მეფის კარზე კიდე უფრო შეშინდა ოსტატი გაემზადე მეთქი ოთახიდან გამოვიდნენ და გზას გაუდგნენ როცა სასახლეში მივიდნენ ლოპრა მე-17 სარკმელთან იჯდა და ნაღვლიან ფიქრებს მისცემოდა სამეფოს მთავარმა ბუღალტერმა ისის იყო ანგარიშები წარმოუდგინა და კარკხასიაძე რა დააყენებდა. სამეფო გაკოტრების წინაშე იდგა. ამ დროს დარბაზში Petkhum დაბდურელი შემოვიდა. უკან თავდახრილი კესარე მოხვდა. თქვენო უმაღლესობა, ეს სარკეების დამზადების ოსტატია. კესარე გახლავთ. მაინც რა შექმნა ასეთი? ქვენო უმაღლესობა, ფიცავ ასეთი თავი ჯერ არ მინახავს. თვით ჩემს ყველაზე ძველი სარკის ზედაპირსაც არ ქონია ბედნიერება მსგავს სირამ აერეკლა. ახლავე საკუთარი თვალით იხილავთ. რიხით წარმოსთქვა Petkhum დაბდურელმა და დანარჩენ ვეზირებს ქედმაღლურად გადახედა, რომლებიც ვერ მიმხვდარიყვნენ რა მაღაფრთოვანად ისინი. Petkhumმა ტაში შემოჰკრა. ორმა მსახურმა დარბაში სარკე შემოიტანა. ლოპრა მე-17 თვალის სარკისკენ გააპარა და შეშინებული აყვირდა. ეს ვინა? ეს მე ვარ. ჩემი ლამაზი ტანსაცმელი. ჩემი ლამაზი ტანსაცმელი, ვინ დამიკონკა? ყვიროდა შეშინებული მეფე. თქვენო უმაღლესობა, აბა დაფიქრდით. ჩვენ რომ კესარეს სარკეები შეუკვეთოთ და მთელს ქვეყანაში შევცვალოთ, წარმოიდგინეთ რამდენი ფერუმარილი და ფარჩა აბრეშუმი დაიზოგება. ქალები იფიქრებენ რამშვენივრად გამოვიყურებითო. ყველა სარკეში ლამაზები გამოჩნდებიან, სინამდვილეში კი Petkhumმა პირზე ხელი აიფარა და აქირქილდა. ლოპრა მე-17 წამით გაჩუმდა. გვირგვინი მოიხადა და მელოდ თავზე ხელი გადაისვა. ამას იმ დროს აკეთებდა, როცა ძალიან მნიშვნელოვან რამეზე იწყებდა ფიქრს. იფიქრა და მიხვდა Petkhumის ჩანაფიქრს. გენიალური აზრია. შეზახა მან. აბა ყველა მსათითაოდ ჩაიხედეთ სარკეში და თქვენი აზრი მომახსენეთ. უბრძანა მან დარბაზში შეკრებილ ვეზირებს და ქვეშევრდომებს. გაოცებული ვეზირები სათითაოდ მიდიოდნენ სარკესთან და იქიდან ყვირილით გამორბოდნენ. ყველა საშინებდა საკუთარი გამოსახულება, მაგრამ როცა Petkhum ვეზირისა და მეფის ჩანაფიქრს იგებდნენ,
სიცილით კვდებოდნენ. არაჩვეულებრივი აზრია. რა ჩინებული მოფიქრებაა? წარმოგიდგენი რა რას დაემსგავსებიან სამშვენიეროელი ქალები. ახლა შეიკერონ ლამაზ-ლამაზი კაბები და გაპუტონ საბრალო ფრინველები. ხით-ხითებდნენ ნაზირ-ვეზირები. ბრძანებ. საიდუმლოდ შეინახოთ, რაც აქ ნახეთ. ბრძანა ლოპრა მე-17-ემ და ყველა დაითხოვა. მხოლოდ ფეთხუმი და კესარე დარჩნენ, რათა სარკეების დამზადებაზე ესაუბრათ.